სამეგრელოში გავრცელებული გვარების წარმოშობის ისტორია. სად იღებს სათავეს თქვენი გვარი? ისტორიკოსის და მკვლევარის აბესალომ ტუღუშის გამოუქვეყნებელი მასალები რადიო ათინათის რუბრიკაში გვარის ისტორია. ყოველ ორ შაბათს და ხუთ შაბათს 8 საათსა და 5 წუთზე. დილა მშვიდობისა, კარტოზია ამგვარის წარმოშობაზე გიამბობთ. გვარსახელი კარტოზია პროფონიმ კალატოზის მეგრულ გამოთქმას. კარტოს უნდა შეიცავდეს და ამგვარის დამფუძნებლის მოსაქმეობაზე უნდა მიგვითითებდეს. საისტორიო გადმოცემას თუ დაუჯერებ, ერთი კარტოზია, რომელსაც ბატონი მოუკლავს, იმერეთში გადახვეწილა და მონასტერს შეხიზნია. ამ კარტოზიაში თამომავალი ერთი ოჯახი დღესაც ცხოვრობს სოფელ ქორეთში. სწორედ ამ ოჯახში მასწავლებელ მიხეილ გოგატიშვილის მიერ ნაპოვნ წყალობის ციგნში, რომელიც ამ უკანასკნელის სიტყვებით მე-18 საუკუნის დამდეგისაა, ნათქვამია: ესე წყალობის ციგნი, დაგიწერე და გიიბოძე მას შენმა ბატონმა წერეთელმა და მღვდელმა დავით. შენ ჩემს ყმას მეგრელს, კარტუზიას, ივანიკას და გიგილოს, ჩემს სახლში გაიზარდე და დაგაცოლშულე, დაგასახლე, თურმანიძისეული ალაგი მოგეცი სრულებით, ვისაც მქონებელი ყოფილა. ერთად ვეღარ დადექით და გაყარეთ. შემომეხვეწეთ ბეგარის დადება და ციგნის მოცემას. ვისმინე ვედრება თქვენი და გიბოძეთ ციგნი ესე. ბეგრად დაგადევით ხუთ-ხუთი კოკა ღვინო, თითო კოდი პური და თითო ქათამი წელიწადში. აქ მოხსენიებული მღვდელი დავით წერეთელი მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში ცხოვრობდა. ის დოკუმენტებში ჩანს 1766 წლიდან 1786 წლის ჩათვლით. ამიტომ ამ გამოცემლის მიერ ამ დოკუმენტის მე-18 საუკუნის დამდეგით დათარიღება უმართებულოა. მიუხედავად ამისა, ის მაინც უძველესია იმ დოკუმენტებს შორის, რომლებიც კარტოზიებს შეეხებიან. ქრონოლოგიურად მომდევნო დოკუმენტი 1790 წელს გრიგოლ დადიანის მიერ ჩიქოვანებისათვის ბოძებული წყალობის წიგნია, საიდანაც ირკვევა, რომ გიორგი კარტოზიას ტყვეებით ვაჭრობა დაბრალდა და მთავარმა ამის გამო მისი ყმა მამული ჩიქვანებს უბოძა. გიორგი კარტოზიას ნათქვამია ამ დოკუმენტში: რავალი ცუდმოქმედება დაედვა და ტყვეები გაყიდა და ამისთვის ვინებე წახდენა მისი და გიბოძე გიორგი, კარტოზისეული ადგილ მამული და კაცის სულებიცა, რისი მქონებელი იყო. აქ საყურადღებოა ის, რომ ამ გიორგი კარტოზიას ჩამოერთვა კაცის სულებიც, რაშიც მისი ყმა გლეხები იგულისხმებიან. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ის აზნაური თუ არა გააზნაურების გზაზე მდგარი მსახურია. ამავე დოკუმენტიდან ირკვევა, რომ იმავე 1790 წელს გრიგოლ დადიას ჩიქვანისათვის ჩამოურთმევია ყოველივე, რაც ამ დოკუმენტით უბოძა და გიორგი კარტოზია თავის ყმა მამულიანად ხეიძისათვის მიუცია. გიორგი კარტოზიას შემდგომ ვიგებთ 1826 წლის ერთი სასამართლო ჩანაწერიდან, საიდანაც ჩანს, რომ ადგილი, რომელსაც ნაჩიქვანუ ჰქვია და რომელსაც ედავებოდა თავადი მერაბ ჩიქოვანი თავად მხეიძეს, ამ უკანასკნელის ბაბუის დროს ოხრად, ანუ უპატრონოდ დარჩენილა. მერე ეს ადგილი დადიანს, ტყვეობიდან დაბრუნებულ გიორგი კარტოზიასთვის მიუცია, მაგრამ შემდგომ კარტოზიას ტყვეებით ვაჭრობა დაბრალდა და ბატონი გაორისხდა და გააგდო. საქართველოში კარტოზიათა რაოდენობა 922 კაცს შეადგენს.